არ არის ომი უკრაინის წინააღმდეგ, ეს არის ომი მთელი ცივილიზებული სამყაროს წინააღმდეგ, ევროპის წინააღმდეგ, საერთაშორისო წესრიგის წინააღმდეგ და ეს რა თქმა უნდა ყველასთან ხდებით რომ უნდა დასრულდეს და ამას უნდა ქონდეს ძალიან მკაცრი პასუხი ჩვენი პარტნიორებისგან. საქართველოს აქვს პირდაპირი კავშირი ამასთან, რა თქმა უნდა, რაც ხდება უკრაინაში პირდაპირ ეხება ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებას ასევე და ძალიან მძიმეა იმის თვალყურის დევნება, როგორც კრიზისის პერიოდში, ახლაც ასეთ რთულ ვითარებაში, როდესაც საქართველოს ხელისუფლების მხრიდან არ კეთდება კონკრეტული განცხადებები და ეს ხელისუფლება არ ესაუბრება ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს. აეხლა ნორმალურ ვითარებაში პასუხისმგებლობიანი სახელმწიფო მოხელეები ხელისუფლება უნდა იდგეს აქ, ბატონი პაპუაშვილი აქ უნდა იდგეს და ესაუბრებოდეს საქართველოს მოქალაქეებს. ხელისუფლება პრემიერი უნდა იდგეს და ესაუბრებოდეს საქართველოს მოქალაქეებს, მაგრამ სამწუხაროდ ასეთი ვითარება არ გვაქვს. როგორც ოპოზიციის წარმომადგენელი, ჩვენს მხარესაც არის, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა ოპოზიციის მხარეს. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი კოორდინაცია, ეგ არ არის პარტიულობის დრო, რა თქმა უნდა, ასეთ ვითარებაში ჩვენ გვჭირდება შეთანხმებული მოქმედება და მოვითხოვოთ უნდა და ასეც ვაკეთებთ ხელისუფლებისგან კონკრეტული ნაბიჯები. პირველ რიგში უნდა მოხდეს მსჯელობა, დახურულ ფორმატში იქნება ეს თუ ღია ფორმატში. ჩვენს ქვეყანაში არსებული ინფორმაცია როგორია, საკომიტეტო მოსმენა აუცილებლად შეიკრიბოს უსაფრთხოების საბჭო, სადაც უნდა მოხდეს ამ საკითხებს განხილვა, ამას ვერ ვხედავთ და რა თქმა უნდა გაჟღერდა უკვე კიდევაც და აქ ერთიანია მთელი ოპოზიცია, უნდა მოწვეულ უნდა იქნეს რიგგარეშე სხდომა, სადაც მოვიწვევთ კონკრეტულ პასუხისმგებელ პირებს და ვიმსჯელებთ. ღიაობა აუცილებელია, დახურულ ფორმატში მსჯელობა არის ერთი საკითხი, მეორე მხარეა ასევე ღია სხდომა, სადაც საზოგადოება დაინახავს კონკრეტულ ვითარებას და მზად არის თუ არა ხელისუფლება დღეს ქვეყნის, რომ ასეთ გამოწვევებს უპასუხოს. ძალიან ძიმეა ამის მოსმენა. ჩემთვის ეს არ იყო სიურპრიზი, სამწუხაროდ ჩვენ გვყავს ამ ქვეყანაში ისეთი ხელისუფლება, რომელიც ამ საფრთხეებს ვერ აცნობიერებს და ამის პირველი ინდიკატორი იყო მათი დუმილი, როდესაც ეს კრიზისული ვითარება შეიქმნა და ძალიან მალე ასევე რეზოლუციაზე მუშაობის დროს გამოჩნდა, რომ ეს ხელისუფლება სიფრთხილეს კი არიჩენდა, ცდებოდა ყველანაირ ზღვარს ადეკვატურობის და უშვებდა ძალიან სერიოზულ შეცდომას პოლიტიკურს, როდესაც ამ სიფრთხილის გამო ჭყალებში და ეს მეტია ვიდრე არ გაღიზიანების პოლიტიკა, რეზოლუციაში მკაფიოდ არ ჩაწერა და არ დაარქვა ყველაფერს თავისი სახელი. ხელისუფლება ადეკვატურად ვერ აფასებს ამ ვითარებას, მაგრამ ეხლა საუბარია ახლა დღეს არსებულ მდგომარეობაზე, აუცილებელია, რომ სასწრაფოდ შეიკრიბოს უსაფრთხოების საბჭო, სასწრაფოდ მოხდეს საკომიტეტო განხილვა და დავინახოთ კონკრეტული ნაბიჯები ხელისუფლებისგან. ეხლა არ არის დრო ერთმანეთზე თავდასხმის, ეხლა არის დრო საღი მსჯელობის, შვიდი მსჯელობის და კონკრეტული ნაბიჯების დაგეგმვის და ამას აუცილებლად, ამას ასევე სჭირდება კომუნიკაცია ჩვენს მოქალაქეებთან. დღეს საქართველოს მოქალაქეებს არ აქვთ ინფორმაცია ხელისუფლების მხრიდან, რას აკეთებს საქართველოს ხელისუფლება. მაშინ როცა ყველამ ვიცით და საქართველოს მოქალაქეებმა ძალიან კარგად იციან, რომ რაც ხდება უკრაინაში პირდაპირ უკავშირდება ეს ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებას და ჩვენი ქვეყნის მდგომარეობას. აი ამაზე სასაუბროდ ხელისუფლება უნდა იყოს მზად, უკვე უნდა აკეთებდეს განცხადებას და ამას ვერ ხედავს. კი, ამაზეც უნდა მეთქვა, დიდი მადლობა ამის შეხსენებისთვის. ეს არის აი ასეთ ვითარებაში კიდევ საუბარი იმაზე, რომ მატჩი უნდა გაიმართოს და სპორტი გამიჯნოს პოლიტიკიდან, არის ძალიან სახიფათო და არასერიოზული. ჩემი აზრით, დიახ, არ უნდა ჩატარდეს ეს მატჩი. პირველ რიგში ქვეყანაში უნდა ხდებოდეს მსჯელობა, ეხლა რა შეგვიძლია გავაკეთოთ ჩვენ? აი ამაზე სამსჯელოდ უნდა იკრიბებოდეს საკომიტეტო მოსვენება იყოს და უსაფრთხოების საბჭოს შეხვედრა. ამას ვამბობთ სწორედ, რა შეიძლება გააკეთოს ჩვენმა ქვეყანამ ასეთ ვითარებაში. ამას სჭირდება კონკრეტული ინფორმაციის მიღება, მსჯელობა და მერე საჯარო სხდომაც, აი ბევრია საუბარი დახურულ ფორმატში. დახურულ ფორმატშიც უნდა იყოს შეხვედრა, კომიტეტისაც უნდა იყოს მოსმენა და უნდა იყოს რიგგარეშე სხდომა. ამისთვის საკმარისია, როგორც ისეთ 38 ხელმოწერა დეპუტატის, ჩვენ გეგმავთ მთელი ოპოზიცია კოორდინირებულად ვაპირებთ, რომ მივმართოთ პრეზიდენტს და ჩაინიშნოს უახლოეს დღეებში რიგგარეშე სხდომა, სადაც ვისაუბრებთ ყველა ამ საკითხზე და პირველ რიგში, რაც
ერთი მხარეა ინფორმაციის მიღება, მსჯელობა ექსპერტებთან ერთად, სპეციალისტებთან და ხელისუფლების და ოპოზიციის ერთობლივად რა შეიძლება გაკეთდეს, როგორ უნდა უპასუხოთ ამ კრიზისულ ვითარებაში, როგორ უნდა მოიქცეს სახელმწიფო და მეორეა როგორ უნდა იყოს კომუნიკაცია ჩვენს მოქალაქეებთან. ეს არის ერთ-ერთი სერიოზული გამოწვევა, რომელსაც ვერაცნობიერებს ეს ხელისუფლება. დღეს, ეხლა, დილიდან უნდა კეთდებოდეს განცხადებები ხელისუფლების მხრიდან და უნდა ესაუბრებდნენ მოქალაქეებს, რა საპირებს ხელისუფლება. დუმილი, ყველაზე საშინელება ასეთ დროს. მე მგონი ეხლა ამ თემაზე ვაპარებ, ცოტა არასერიოზულია, ბოდიშს გიყვი.